ქართველი მოჭიდავეები ვლადიკავკაზში იმ ტურნირზე გამოვიდნენ საასპარეზოდ, სადაც თვითგამოცხადებული აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის სპორტსმენებიც მონაწილეობდნენ. ჩრდილო ოსეთის დედაქალაქში გამართულ ღონისძიებაზე თავისუფალი სტილით მოჭიდავე ქართველი სპორტსმენები საქართველოს ნაკრების ფორმითა და სიმბოლიკით წარსდგნენ. რატომ დაუშვა ფედერაციამ საქართველოს სახელით მოჭიდავეების გამოსვლა ტურნირზე, რომელიც უხეშად ლახავს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და აფხაზეთსა და სამაჩაბლოს დამოუკიდებელ ეგრეთ წოდებულ რესპუბლიკებად აცხადებს და მოიხსენიებს, ჭიდაობის ფედერაცია ამტკიცებს, რომ ამ საკითხზე არაფერი იცის. დავით კობიძე არკვევს დეტალებს. დავით, რა ვიცით ამ სპორტული სკანდალის შესახებ და რა განმარტებები აქვთ ფედერაციაში? ვლადიკავკაზში გამართულ ტურნირზე, სადაც მონაწილეობას ეგრეთ წოდებული ოკუპანტი რუსეთის, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის სახელით მოასპარეზე სპორტსმენებთან ერთად, რომ ქართველი მოჭიდავეებიც იღებდნენ მონაწილეობას, ამას ადასტურებს ის ვიდეოები, რომლებიც სოციალურ ქსელში არის გავრცელებული ორი დღე, ასევე ის ცხრილი, სადაც ვკითხულობთ ჩვენ ქართველი მოჭიდავეების გვარსაც და იმ ვიდეო კადრებში, რომელიც YouTube-ზე მოიპოვება, კარგად ჩანან ქართველი მოჭიდავეები, თავისუფალი სტილით მოჭიდავეები, საქართველოს ეროვნული ნაკრების ფორმით, ასევე სიმბოლიკით, იმ ფორმით, რომლითაც ისინი სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირში საქართველოს წარმოადგენენ. ახლა ასპარეზობდნენ ვლადიკავკაზში, სადაც რომელიც ამ ფორმით და ამ ტურნირით, ასე ვთქვათ, არღვევს და სამხრეთ ოსეთს და აფხაზეთს ამ ტურნირით აცხადებს დამოუკიდებელ რესპუბლიკებად. თუმცა ფაქტია, ამ მოვლენას ხელი არ შეუშლია ქართველი სპორტსმენების, ის რომ ვლადიკავკაზში გამართულ ტურნირში მიიღოთ მონაწილეობა. 7 წონითი კატეგორიდან გიორგი ელბაკიძე არის ერთადერთი მოჭიდავე, რომელიც მონაწილეობას იღებდა ვლადიკავკაზში გამართულ ტურნირში. დანარჩენი მოჭიდავეები კი სხვადასხვა დროს საქართველოს სახელით საერთაშორისო ტურნირზე არაერთხელ გამოსულან, მათ შორის მონაწილეობა აქვთ მიღებული საქართველოს ჩემპიონატშიც. ახლა კი ისინი ვლადიკავკაზში ასპარეზობდნენ ოკუპანტი სახელმწიფოს წარმომადგენლებთან ერთად, ასევე სამხრეთ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის წარმომადგენლებთან ერთად. ამ ფაქტთან დაკავშირებით ფედერაციის პასუხი ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი და მე წაგიკითხავთ საქართველოს მოჭიდავეთა ეროვნული ფედერაციის ოფიციალურ განმარტებას. როგორც წერენ, ფედერაციასთან ეს ფაქტი შეთანხმებული არ ყოფილა, არც მოწვევა მიუღია ფედერაციას, არც არავინ გაუშვია. ეს სპორტსმენებიც არ არიან ნაკრების აქტიური წევრები, არც მათი მწვრთნელები, წავიდნენ თვითნებურად და სადისციპლინო კომიტეტი იმსჯელებს. ასეთია ფედერაციის განმარტება იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომ ქართველი მოჭიდავეები იმყოფებოდნენ და მონაწილეობა მიიღეს ვლადიკავკაზში გამართულ ტურნირზე, ტურნირზე, რომელიც ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს და აფხაზეთს აცხადებს დამოუკიდებელ რესპუბლიკებად. თავად რა კომენტარი ეკნებათ და რა პოზიცია აქვთ იმ მოჭიდავეებს, რომლებიც ამ ტურნირში იღებდნენ მონაწილეობას, ეს სავარაუდოდ უახლოეს მომავალში გაირკვევა. თუმცა ფედერაციის პოზიცია არის ასეთი, რომ მათთან დაკავშირებით სადისციპლინო კომიტეტმა უნდა იმსჯელოს და შემდგომ მიიღონ გადაწყვეტილება.